კონტრაბანდული სიგარეტი, რომელიც იყიდება ქუთაისში, ზუგდიდში, ზუგდიდის ძირითადი შემოსავალი გახდა კონტრაბანდული სიგარეტის ყიდვა გაყიდვა სხვათაშორის და აი ამ უხარისხო სიგარეტს, ოღონ დაბალბაზიას, ამაში აძლევენ სამლარს და ამ ხარისხის საქართველოში მაღაზიაში რო იყიდო სიგარეტი უკვე 5-6 ლარიღის და ნუ აღარ შედეგი რა მივიღეთ რა ბიუჯეტში არავითარი შენატანები არ იზრდება არამედ იზრდება უხარისხო სიგარეტი იზრდება იზრდება თუთუნის მოწევა და იზრდება კონტრაბანდა და ამ კონტრაბანდას უკვე მსხვერპლი მოყვა სხვათაშორის აგერ ერთი კვირის წინ ადამიანი ქალბატონი დაიჭო აწოდებ ხელისუფლებას ლაგოდეგში იყო უზარმაზარი ქარხანა ასობით გლეხი სოფელში მცხოვრები დასაქმებული იყო თუთუნის მოყვანით ზემო ვაჭარაში ლაგოდეგში სამეგრელოში ყველანი დარჩენ უმუშევრად ყველანი დადიან ახლა თურქეთში და მოყავენ იქ იგი თუთუნი და ამდიდრებენ თურქეთს თვითონ არიან მონებივით მოუწოდებ ხელისუფლებას შეწყვიტეთ ეს სისულელეები რამე თუ ეს ახლა ჯანმრთელობასთან დაკავშირებით არ ხდება პირიქით არ მგონია და ვიცი ზუსტად რომ ყველაზე დიდი 1%-მა გაძვირებასთან დაკავშირებით დაანება თავი დანარჩენები გადევიდნენ უხარისხოზე ამიტომ მოუწოდებ ხელისუფლებას მიხედე ამ რეწველობას აღორძინე მოიყვანე თუთუნი გახსენი საქართველოში ის ქალხები რომლის ადამიანები უმუშევრად არიან დარჩენილი თბილისში ბათუმში თელავში იმაში ლაგოდეგში სოხუმში და ასე შემდეგ და ყველა ძალიან კარგად გვასწრო ჩემთაობას ყოველ შემთხვევაში აკოსმოსი ასე გვიოდა გამოდიოდა რომელიც ათი დავიჯობდა მალბოროს ვინსტონს იმ დროინდელ და ყველაფერს რა ნუ შეეშვით ახლა ამ უგნურებას როდემდე გინდათ აგძელოთ რა ამ ადამიანებს გაუბედურება და მეტი არაფერი